გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა ერთად ვნახოთ რისი მეშინია ყველაზე ძალიან. აი მე სიბნელის. ნუ ისე რა, მეექვსეზე. დახურული სივრცეების და აი ესეთი მცირე მომცრო სივრცეების. ნუ კი, მესამეზე. გველების მე მგონი ყველას ეშინია, არ გეშინიათ? მე მგონი კი. Spider, აი, ნუ არ ვიცი ეხა თუ სასწაულია და ბევრია, მაშინ კი, მეოთხეზე. ჯამბაზების, ნუ ალბათ არა, მეცხრეზე. ეგზორციზმი, მგონია რომ ეს რაღაცა სისულელეა. ვაიმე, აი ამის ძალიან მეშინია და აი აქ არ დავჯდები. ერთხელ როდისღაც ბავშვობაში დავჯექი და თავბედი ვიწყევლე, ამიტომ არა. კბილის ექიმების აღარ მეშინია, ბავშვობის შიში გადავლახე, ამიტომ აღარ. სიმაღლის, აი ამხელა სიმაღლეზე, მარტო იმიტომ რომ სურათი ან ვიდეო გადავიღო, ნამდვილად არ ავძვრები, ასე რომ კი მეშინია. და სისხლის აღების ნამდვილად არ მეშინია მეშვიდეზე, კი ბატონო, თვითონ დაისვა თავისი თავი, იმიტომ რომ სხვა ადგილი არ იყო. რატომაც არა, ბევრი ლაიქები და კომენტარები მომეწონა ძალიან, შენც თუ მოგეწონა, აბა შენიც გამაგებინე.